მეტად კიო და ისე წამოდი მაჯა მოხარე ჯერ კარგად დავაი მიშო ეგარ ეგარ დაი ეგარ შენი უკან უკან დაკრო გარი ხარალი მოსე ზურგი უკან მთელი ამ ხარი დაიკავე თან გარი ხარო ჯიგარი დაიჭირე წავიდა წამოვა წამოვა მე მუშავენ ენელა მაჯა მოხარე ბიჭო მაჯა მოხარე კარგად მაჯა მოხარე წავიდაო თო Very good.
ფოლიციებში. აი და გიო. ის პატარა ბავშვია, ჩვენ თან ერთად ხარ. ეგ